მთვარი რესპუბლიკის მოედანზე აქციის გამართვას აპირებს და მიზნით თბილისელებს მოსაწვევების კიდა ურიგა. აქცია სააკაშვილის დიქტატორული რეჟიმის გამოსამზეურებლად და პრეზიდენტის გასაფრთხილებლად იმართება, აცხადებს შალვა ნათელაშვილი. მისი თქმით, ხვალინდელი მიტინგი თეთრ სახლთან შეთანხმებულია და მისი ჩაშლის შესაძლებლობა არ არსებობს. ლეიბორისტთა ლიდერს პრეზიდენტ ბუშთან შეხვედრის სურვილი არ აქვს, თუმცა საქართველოში მის ჩამოსვლას მიესალმება. ნათელაშვილი მოსახლეობას მოუწოდებს რესპუბლიკის მოედანზე მივიდნენ და არათავისუფლების მოედანზე, სადაც მისი თქმით პარტიული ნომენკლატურა იქნება შეკრებილი. სხვა შემთხვევაში ხდებას მათ ხვალ სააკაშვილი აწყობს პიარ სპექტაკლს სახელწოდებით თვალზე ხელი ავაფაროთ ბუშს. მას სურს, რომ ამერიკის მეგობარმა პრეზიდენტმა, რომლის ჩამოსვლას მიესალმებით, იხილოს სააკაშვილის გემოვნებით ფარშევანგის ფერად გადაღებილი უგემოვნო თბილისი და არ ნახოს ნამდვილი საქართველო, არ შეხვდეს ქართველ ხალხს, არ შეხვდეს ოპოზიციას. მეორე დღეა თბილისში ბელორუსი